საერთაშორისო მულტინაციონალურ ფარმაცევტულ კომპანია GM Pharma-ში ქიმიურ ინსტრუმენტული ანალიზის ახალი ლაბორატორია შეიქმნა. გაფართოვდა არსებული ანალიზური განვითარების ლაბორატორია და კომპანიამ ჯამში 14 ერთეული მაღალეფექტური სითხური ქრომატოგრაფი, ეგრეთ წოდებული HPLC და ულტრაეფექტური სითხური ქრომატოგრაფი, ეგრეთ წოდებული Ultra PLC დაიმატა. Ultra PLC წარმოადგენს HPLC-ს გაუმჯობესებულ ვერსიას და საშუალებას იძლევა გაანალიზდეს მცირე მოცულობის ნიმუშები უფრო სწრაფად და მეტი სიზუსტით. ორივე ტიპის ინსტრუმენტი გამოიყენება აქტიური ინგრედიენტების, დამხმარე ნივთიერებებისა და მინარევების ზუსტი რაოდენობრივი და ხარისხობრივი განსაზღვრისათვის, როგორც წამლის მზა ფორმებში, ისე ნედლეულში. GM Pharma აძლიერებს ინვესტიციებს ახალი მედიკამენტების კვლევა-განვითარებაში. კომპანიამ შეიძინა Waters-ისგან, Waters-ი გახლავთ ამერიკული კომპანია, რომელიც ანალიტიკული აღჭურვილობის მსოფლიო ლიდერია, 14 მაღალეფექტური სითხური ქრომატოგრაფი და ასევე ულტრაეფექტური სითხური ქრომატოგრაფი, ეგრეთ წოდებული HPLC-ები და ultra PLC-ები. Waters-ი გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ცნობილი კომპანია ანალიტიკური აღჭურვილობის წარმოებაში, როგორც მოგახსენეთ, და მსოფლიო კომპანიების ტოპ კომპანიები მათ აღჭურვილობას ხმარობენ. აღნიშნული სისტემები ჩვენი კომპანიის GM Pharma-ს კვლევა-განვითარების განყოფილებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ამჟამად 18 ახალ პრეპარატზე მიმდინარეობს კომპანიაში მუშაობა, წლის განმავლობაში დაემატება 30 ახალი პროექტი და სწორედ ეს ახალი სისტემები, ეს იქნება მანქანადანადგარები, ქრომატოგრაფები და emPower-ი და ააჩქარებენ ახალი წამლების განვითარების პროცესს და ანალიზების უფრო სწრაფ და სრულყოფილ საშუალებას მოგვცემენ ახალი წამლების შექმნის დროს. ახალ ლაბორატორიაში ასევე ინერგება emPower-ის ცენტრალიზებული პროგრამული პლატფორმა, ქრომატოგრაფიული მონაცემების დამუშავების სისტემა, რომლის საშუალებით გამარტივდება ანალიზური მეთოდების დამუშავება, ასევე ტრანსფერის პროცესი ხარისხის კონტროლის ლაბორატორიაში. სწორედ ამ სიახლის დანერგვასთან დაკავშირებით კომპანიაში ტარდება ტრენინგები, რაც მოიცავს როგორც emPower პროგრამის თეორიულ ნაწილს, ასევე პრაქტიკულ სამუშაოებს. სწავლებას გადიან ანალიზური განვითარებისა და ხარისხის კონტროლის ლაბორატორიების თანამშრომლები. emPower-ის დანერგვით GM Pharma-ს ანალიტიკური განვითარების ლაბორატორია გახდება უფრო ზუსტი, უფრო ეფექტიანი და უფრო სწრაფი, რაც ახალი მედიკამენტების ტექნოლოგიური განვითარების მნიშვნელოვან ეტაპს წარმოადგენს. emPower-ის პროგრამული პლატფორმა ახალი წამლების განვითარებაში კრიტიკულ როლს თამაშობს. იგი უზრუნველყოფს ყველა ქრომატოგრაფიული სისტემის ცენტრალიზებულ მართვას, მკაცრ მონაცემების მთლიანობას და ავტომატიზებულ სამუშაო პროცესებს, რაც ამცირებს ადამიანურ შეცდომებს და ზრდის ეფექტიანობას. emPower-ის დანერგვა მონაცემების ერთიან დაცულ და გამჭვირვალე მართვის შესაძლებლობას იძლევა, რაც განაპირობებს ხარისხის კონტროლისა და მარეგულირებლის მაღალი სტანდარტების მოთხოვნების ეფექტურ შესაბამისობას. მოხდება დროისა და რესურსების ოპტიმიზაცია, ლაბორატორიულ გუნდებს შორის ეფექტიანი კომუნიკაცია და თანამშრომლობა. რამდენიმე სიტყვით მინდა გამოვყო თვითონ emPower-ის პროგრამული პლატფორმის შესაძლებლობები. აღნიშნული პროგრამული უზრუნველყოფა იმდენად სანდოა, რომ ამერიკის საკვებისა და მედიკამენტების მარეგულირებელი ფედერალური სააგენტო, ეგრეთ წოდებული FDA, სწორედ emPower-ის პროგრამულ სისტემას იყენებს საკუთარ ლაბორატორიებში, როცა მედიკამენტების ხარისხს ამოწმებს. სწორედ ეს emPower-ის სისტემა დაეხმარება ჩვენს ანალიტიკოსებს ქრომატოგრაფიული მონაცემების და ყველა სისტემის ერთიან მართვაში, მონაცემთა დამუშავებაში. emPower უზრუნველყოფს პროცესების ავტომატიზაციას, პრაქტიკულად გამორიცხავს ადამიანურ შეცდომას და ბევრად ასწრაფებს და აჩქარებს პროცესებს. ახალი ლაბორატორია ერთ თვეში დაიწყებს ფუნქციონირებას და აღნიშნული ლაბორატორია დიდად დაეხმარება GM Pharma-ს ახალი მედიკამენტების კვლევა-განვითარებაში. კომპანია ფეხს აუწყობს ინდუსტრიის ცვლილებებს. საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კომპანია GM Pharma ფარმაცევტულ წარმოებაში თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებაზე, წარმოების უახლესი მეთოდოლოგიების დანერგვასა და თანამედროვე მედიცინისთვის აქტუალური პროდუქტების შექმნა-განვითარებაზეა ფოკუსირებული. ინსტრუმენტული ანალიზის ახალი ლაბორატორიის შექმნა კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია პროცესების სრულყოფისკენ. In the functionary of GM Pharma-ს ანალიტიკური კვლევის ლაბორატორიაში ვიმყოფებით. ახლო მომავალში კომპანია ევროპის ბაზარზე გეგმავს შესვლას, მაგრამ იმისათვის, რომ ევროპულ კომპანიებს კონკურენცია გაუწიოთ, მნიშვნელოვანია განვითარდეთ. ევროპის ბაზარზე გაფართოებისთვის მნიშვნელოვანია იქ არსებული რეგულაციების დაცვა და ადგილი, სადაც დღეს ვიმყოფებით, ამ მხრივ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ლაბორატორიაა. ჩვენი პროდუქტი კონკრეტულ სპეციფიკაციებს უნდა აკმაყოფილებდეს, რაც ჩვენი ბიზნესის ზრდისა და გაფართოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მარეგულირებლის მოთხოვნები მუდმივად მკაცრდება და ამ პროცესს ფეხი რომ ავუბათ და კონკურენტული უპირატესობა შევიქმნათ, ლაბორატორიის გადაიარაღება გადავწყვიტეთ, რომელიც Waters-ის დანადგარებით და emPower-ის პროგრამული უზრუნველყოფით აღიჭურვება. ის გლობალურად ცნობილი კომპანიაა, რომლის მომხმარებლები წამყვანი ფარმაკოლოგიური კომპანიები არიან.. Technological დანადგარები, რომელთაც აქ ხედავთ, საკუთარ კლასში წამყვან ტექნოლოგიას ეფუძნებიან. Waters-ი HPLC დანადგარების ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელია მსოფლიოში, ხოლო ჩვენ ამ დანადგარების დისტრიბუციას ვახდენთ. ასეთი ტრენინგების წყალობით მომხმარებლებს HPLC დანადგარების გამოყენება უფრო ეფექტიანად და სწრაფად შეუძლიათ. აღნიშნული ტექნოლოგიური განახლება ანალიტიკური განვითარების ლაბორატორიაში უახლოეს მომავალში მნიშვნელოვნად გააძლიერებს GM-ფარმაში ახალი პრეპარატების კვლევა-განვითარების პროცესებს, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოსა და ყველა იმ ქვეყანაში, სადაც GM-ფარმა ოპერირებს, მალე გამოჩნდება ახალი პრეპარატებიც, რომელთა საშუალებითაც ჯანდაცვის სპეციალისტებსა და მათ პაციენტებს პრობლემის უკეთესად გადაჭრის შესაძლებლობა მიეცემათ.